მე ვარ ონკოპაციენტი, ავთვისებიანი სიმსივნით, გასული მეტასტაზებით. მესაჭიროება კვლევები, მერტე კატე, პეტ-კატე, წამლები და სახლი გვაქვს ავარიულ მდგომარეობაში, წყალი ჩამოგვდის სახურავიდან, რაც ჩემი ფილტვებისთვის საზიანოა. მეშინია ძალიან თრომბის ერთხელ კი გადამარჩინა უფალმა და მეორედ რომ მომხვდეს გულზე ოპერაციაც არ მიშველის მერე. კეთილო ადამიანებო, ყველას ვისაც შეგეძლიათ თითო თეთრით, თითო ლარით დავეხმაროთ ბებიაჩემს და ვუყიდოთ წამალი. ახლა დილით რო ვიღვიძებ და მზეს ვხედავ, მეც მინდა ცოტა ხანს ვიცოცხლო. ჩემი შვილიშვილის ხათრით და ამის დავაშკაცებას ცოტა ხნით მაინც ვუყურო. გთხოვთ თუ შეძლებთ თითო თეთრი, თითო ლარი, თითო კეთილი სიტყვა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. არა ვარ ბოროტი. ცხოვრებაში ჭიანჭველისთვის არ დამიდგავს ფეხი და ვცდილობ რომ სიკეთით და სიყვარულით ვიცხოვრო და თუ შეძლებთ მცირედით დამხმარებას, რომ ცოტათი ტკივილები შევიმსუბუქო და ცოტა ხანს ვიცოცხლო მეც. მადლობელი ვიქნები ყველასი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.